Parlamentist თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი justiției ministris განცხადებას ეხმაურება, რომლის თანახმადაც სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნით მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ემპათიას დიაგნოზების სარწმუნო და უტყუ არ არის. Parlamentist თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ ცენტრი ემპათიას მიმართ ნდობა არ აქვს. Მისი თქმით, ცენტრი ემპათიის ხელმძღვანელისგან ბაჩალიაშვილისა და შაქარაშვილის საქმეებზე საზოგადოება სიყალბეს ისმენდა. Expertiză bureau dascuna amcirdeba imistvis rom echume parebode simpatiis dascunebshi svadusats mitkvans gaviksenot qvelam shakharashvilis sakme bachelevshvilis sakme gaviksenot da gaviksenot tu rasambovda mashin empatia da misi khemzvaneli es iqo pirdapiri siqalbe rats mashin gvesmoda chven televiziebidan am organizatsiis khridan ar minda ekh am detalis chavida mara qvelas akhsos da tken arkivshi inakheba tu rasi qalbestan konda sa konda adgile es iqo pirdapiri arapkholot profesionuli etikis dargvego aramet es iqo pirdapiri siqalbis gavtseleba amitom tavistavat ndoba am organizatsiis mimart zogadat ar mak chven qvaxsos am protsesshi isini arerideboden diskriminatsiuri da sizuluri senis gamoqenebas matchoris shezguduri shesazrebobis kone adamianebis mimart chodesat chen umaglesi standardit itsav konkretuli patrimonis suflebas da mavani da mavani ცეცხლის წამებს ადამიანის წამებაში ამაზე ცხადია ბუნებრივად იქნება რეაქცია და შესაბამისად საბოლოო ჯამში მაინც საზოგადოებამ ზუსტად იცის დაფასებს ამ პროცესებს ჩვენ გვახსოვს ემპათიის ექიმების გამოსვლებით მათ შორის რომლებიც საუბრობდნენ სააკაშვილის მომაკვდინებელ დაავადებაზე ისე დაავადებაზე რომელიც საქართველოში არ იკურნება რომ ის ვერ დადის და ასე შემდგომ და საზოგადოება ხედავდა ხოლმე საჯაროდ მე აბსოლუტურად განსხვავებულ რეალობას Anu, საზოგადოება ისმენდა ემპათიისგან, რომ პატიმარ სააკაშვილი უკვე არის საწოლზე მიჯაჭული და რამდენიმე დღეში საჯაროდ სააკაშვილს ხედავდნენ, როგორ ეწეოდა სიგარეტს, ალკოჰოლს იღებდა მათივე ექსპერტის დასკვნით, ასევე ეჩხუბებოდა ექიმებს. თავიდანვე რომ გავრცელდა რაც 3000 გვერდიანი დასკვნა, უკვე რაღაცნაირი არასერიოზულობის თავბეჭდილება ჰქონდა, იმიტომ რომ ადამიანს თუ რამე ჭირს, რა ვიცი, დაწერეთ ერთ გვერდზე, მე რო წავიკითხავ, რომ გავიგო. როდესაც ეს 3000 გვერდზე წერ, ესე იგი, არ გინდა პირდაპირ თქვა რა იპოვე, რა დარღვევა იპოვე, თუ რა ჯანმრთელობის პრობლემა იპოვე და რაღაცა გინდა რომ აი ბევრ სიტყვაში დამალო. ვიღეთ ლევან სამხარაულის ეროვნული ბიუროდან 2023 წლის 26 იანვარს დასკვნა. Რაც მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას. Ეს არის ფსიქიატრიული, გასტროენტეროლოგიური და ნევროლოგიური დიაგნოზები. ცენტრი ემპათიის მიერ გამოტანილ დიაგნოზებს, როგორიც არის ფსიქიატრიული, გასტროენტეროლოგიური და ნევროლოგიური დიაგნოზები, არ არის სარწმუნო და უტყუ არის. Ეს დასკვნა წარედგინება სასამართლოს შესაბამისი წესით და ბუნებრივია გაგრძელდება შემდგომი მსჯელობა სასჯელის გადავადებასა და ამისი შემდგომი მოხდისგან გათავისუფლებასთან დაკავშირებით სასამართლოში.